ვახტინა, როგორ რა თქვია, თუ ირაკლი იყო უნიჭიერესი ადამიანი იყო და ის, მაგრამ აღარ წაყვა მე რაღაცა ყველაფერს, რაღაცა მე მინდა პატპევკა, მინდა ფული, მინდა ყავა, მინდა მეფობა მოინდო, მაგრამ რაღაცა კაროჩი გადაიჯვარა. არ იყო მეფე? მეფეების დედა მოხან მე, გაიგე? თუ კიდე მეფე ხარ, კიდე ბაგრატიონი მაინც და სასახლე მაინც თუ არა გაგდა, რა მეფე ხარ, ყლეო შენი. ვისი მეფე ხარ? მერე მეფე მოკვდა და რაღაცა და მერე გამოკლეული იყო რაღაცა. მე რომ მკითხო რა. მაგრამ პატარა იყო რა, ნუ პატარა ბიჭი იყო, ის კაპრიზი.